ბავშვების სიცოცხლე არის თუ არა ოჯახის, რა ვთქვა, კეთილდღეობასთან დაკავშირებული? რა აკლიათ ბავშვებს? დღეს საქართველოში ბავშვებს არაფერი აკლიათ? ჩემ ბავშვებს არ აკლიათ არაფერი. ძალიან ბევრი ბავშვი არის სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. ჩემები არ ეწევიან. არა, მოწევა არაფერ შუაშია. უბრალოდ თვითონ ოფიციალური სტატისტიკა ამბობს, რომ ძალიან ბევრი ბავშვი გაჭირვებაში ცხოვრობს. აი სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ბავშვებს დაეხმარონ. სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს, რომ განა მარტო მაგათ ყველას. მაგრამ იმის ფონზე რომ მშობლებს პროტესტის უფლებას არ აძლევენ? რასაც თქვენ აკეთებთ. ეს არის პროპაგანდა. სახელმწიფო ყველანაირად ყველა ავარტყობს უდგება გვერდზე. აქ რაც კი შეუძლია მთავრობას, მე მგონი რომ უკან არ იხევს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ბავშვებს დაეხმაროს. ფასო დაფინანსებას რო ითხოვენ, ახლა ჩვენ ამერიკა არა ვართ და არც სხვა. იმის ფონზე რომ 40 მილიონი ლარი არსებობს პირობითად იმისთვის, რომ კონცერტები დაფინანსდეს, არის თუ არა სწორი ის, რომ ეს თანხა გამოვიყენოთ ბავშვებისთვის და არა იმისთვის, რომ რომელიღაც უცხოელ, მაგალითად მუსიკოსს ეს ფული გადაუხადოთ არაფერში.